მოგისალმ მეგობრო, მოკლედ, რა ხდება toilet tower-დან? შეიძლება განახლება გამოვიდა, სადაც რაღაც ტიტან Clover Man-ი დაემატა. საინტერესო, მოკლედ, Clover რაღაც ესეთი, როგორც ხდები გასაგაზაფხულო დღესასწაულისავით აქ, რაღაც დღეები არის ამ ამბავთან დაკავშირებული. უცხოეთში, როგორც ჩანს და მაგასთან დაკავშირებული განახლებას გამოუშვის. და ამას დაკავშირებით აი ესეთი რაღაცები, გოქ Clover-ები უნდა შევაგროვოთ, ამ Clover-ები შეგვიძლია ესეთი რაღაცები ვიყიდოთ. მაგალითად 50 Clover-ად ეს ლაკი სპიკერმენი და 250 კლოვერად. არა, უბრალოდ ეს რაღაცნა ვიყიდოთ აკე და შანსები ამათი დავარდნის. 0-1 საკმაოდ დაბალი შანსია. როგორ მივიღოთ კლოვერები? Nightmares თუ ვითამაშებ 10 კლოვერს მომცემი. და endless mode-ში 90 პლიუსი უნდა გავიდე რომ 10 მომცენ. აშკარად Nightmare ჯობია ვითამაშოთ. ან ჰარსი რო რაღაცა 1000 რობუქსი მოიგო თავისუფლად რა. აქ არ მითამაშე მგონი, ის რაღაც ახალია. ხო, Nightmare ავირჩიოთ. გარდა მაგისა რომ ვათამაშებ მაგ 5000 ხუთკაცი 1000 ანუ ხო 5 შანსი რა. ასევე ყოველ დღე ათამაშებენ კიდევ 300 რობუქს, 3კაცი 100 რობუქს რა. აი ესეთი ამბავია. ანუ ძალიან მაგ გადადიხარ, ყოველ დღე შეგიძლია ათამაშებში მონაწილეობა მიიღო და ნუ რა თქმა უნდა თუ შეიძენთ რობუქსებს ეგეც ძალიან კარგი იქნება და თუ შეძენას აპირებთ, აუცილებლად ჩემი ლინკი შეიძენთ, ლინკს აღწერაში უწყობთის. კი და როცა გასუსწორები დავტოვებ, ლინკი პირველივე ლინკი არის. თუ არაპირებ ჯერ ყიდოს და მომუარს შეიძლება რომ იყიდოთ, გირჩევთ რომ გადახვიდეთ რეგისტრაცია გაიაროთ, უკვე ძალიან მარტივია, ნებისმიერ იმეილს აირჩევთ, მეილით რეგისტრირდებით, არაფერს არ შეარარი, მე ჩემი მეილით ვარ, შეიძლება დარეგისტრირებული ნაყიდის მოკ 2000 რობუქსი. მოკეთ, გირჩევთ რომ უბრალოდ დარეგისტრირდეთ, მქონდეთ მზად რომ მომუარს დააპირებთ, შეძლებთ ესე პიდაპი ნახევარფაში რობუქსის ყიდოს. თუ ყიდოს არაპირებთ და დისკორდზე აუცილებლად შედით, როგორც ვიცი, გერდა მე თვითონ ნახე სამჯერ მოიგო ქართულმა რობუქსი, რაც ძალიან მაგარია. ქართველები ეგევენ, ბეურედ მაგარი ამბავია ჩემი აზრით. ვიდეოს ხომ მიდა ჩემ დისკორდზე დავწერე, რომ ჩემ დისკორდზე არ მაქვს გათამაშები შეჯობით რობუქსის თქო და სანამ ჩვენთან იქნება, რომ ჩიფთან შეგიძლიათ მიიღოთ მონაწილეობა თქო. მოკეთ, იღებენ მონაწილეებს. ერთმა ორჯერ მოიგო 1000 1100 რობუქსი, მოკლედ ძალიან მაგარი არის, შეგიძლიათ თქვენც მიიღოთ მონაწილეობები. და ჩემ დისკორდზე შემოდით რა, თუ რამე ვერ გაიგეთ, შეგიძლიათ ჩემ დისკორდზე იკითხოთ, ხო არ და როშიბის დისკორდზეც არის ქართული ჩათი და იქ ქართველებსაც შეგიძლიათ იკითხოთ, ბევრი ქართველი არის და გიპასუხები. აქ კიდე ესეთ ამბები მაქვს, როგორც ხედავთ, 2 სანტა დავალაგე, ეხლა მოდი მესამე სანტას დავდგას ბარე. იმედი მაქვს, რომ ბოლომდე მივიყვა Nightmares. Nightmares-ში თავი არის, აი არ დაგიჭიროს და სკიპოაზე რა, ბოლომდე უნდა იბრძო რაღაცა, ბოლომდე რაღაც გააჭო რა, 17 არ უნდა მოინდომო და მე შეიძლება შანსი ქონდეს რომ მოიგო. ყოველი წამი გადამწყვეტია ხოლმე უმეტეს შემთხვევაში და თავი რაღაც 17 არ დაგეკლიკოს მის ტიპო მოსკიპის ამბებზე. აი ესეთი მაემუნდება ამბავი, შეიძლება მოხდეს რომ ჩაგეშალოს ყველაფერი. აი ხე ტოილეტბოს ესეთ მარტოდ გამკლავდებით. Ну, лазер green laser cameraman ძალიან ძლიერი არის და წესი Nightmare-ი ძალიან მარტივად გავია რომ, იმიტომ რომ ადრე ესეთი ძლიერი რაღაც არ მყოლია და თუ Nightmare-ი არ გაძლიერეს ზედმეტად, მაშინ წესით ამით ძალიან მარტივად თუ შეძლო გასვლა. და ну აი ეს მე ამას შემოვიყვან ყოველი ინჩი რა, იქამდე ну ასეთ ყოველ თამაში. ის არ იქნება ვიმე თამაშის განში დაუტოვო. კომპიუტერებში დაწერით, რამდენ ხანში გადიხართ Nightmares, სადაც საინტერესოა skip-ით თუ ცდილობ Nightmares-ის გასვლას და რა კომბინაციას იყენებთ ისიც, რომ აი skip-ით შესაძლებელი არის უკვე Nightmares-ის გასვლა? რომ ავტო skip-ით მაგალითად არის შესაძლებელი? არ ვიცი, ნამდვილად. შეიძლება იყოს კიდევაც იმდენად ძლიერი ვიღაცები არიან უკვე თამაში, იმდენად ძლიერი იუნიტები არიან, რომ თავისუფლად შეიძლება მაგის გაკეთება მგონი. ისე ამათ გაძლიერების მაგალითად გონიჯობია სანტები გავაძლიერო ესე. ორესები გადავიხადოთ. თითქოს რაღაც ეგრე ვიქცეოდი ადრეს, რომ ფული შემომტანებს ვაძლიერებ. აი იქ მინდა რომ skip-ი გავურისკო ხა, წავიდა. მივა skip-ეთ, 600 გავაძლიერებ ესეც. აი 1500 მგონი ძალიან ძლიერი ხდება. ძალიან საერთოდ თითქოს, მაგრამ საკმაოდ ძლიერი. ოპა. მინი კანტოილეტი გამოჩნდა უკვე. პირველი საშიშროება გაშიშების. მაგრამ ო სანტა გაშიშეს. აქ ძალიან მაგარი ფარი მაგ სანტებისგან რა. ოპა, ჯეტპაკ პოლისი. მარტივად, მარტივესად. მოდი 1500-ი შემოვიყვანოთ უკვე. აი ესე თემბა გავაკეთოთ, იმიტომ რომ ოპა, ძალიან კარგი დროში მოვიყვანე, სერიოზული შემოტევა წამოვიდა და გავაჯერეთ მარტივად. Ну, ესენი პრინციპში შემიძლია, მგონი კარგი იქნება, რომ სანტების მივიყვანე ხა შემდეგ. ოპა, ბოსტოილეტები ყოფილან 3 ცალითან. აუ, მე ვსკიპობ ბოსტოილეტის ინამდე.
მაგრამ ფულსაც არ მომცემს დიდად, ხო? აი 800 თუ მომცემს, აკი იმაზლოს გონი. არა, ბოლო წამიწონცა, რომ ვერ მოასწრებდი გადასვლას. აი მუნებას გაიკეთა, რომ ვერ მიმიყო ვერაფერი ფაქტი არა. აი მოდი მე 2500-იანი შემოვიყვანოთ. აი ესეთი, ორი ჯერჯერობით 11 ტალღისთვის ცუდა თითქოს არ მივდივართ ორი კაცის და მგონი ამას გავუძლებთ მარტივად. სერვიზული შემოტევა მე 15-ზე ვართ, მაგრამ უკვე დაუმაქსე გრინლაზერი 1-4000 დოლარი გადავიხადეთ ამ ოქსაში და ძალიან მარტივად უკლავდებით ამ ამბავსაც. მოდი 1000 დოლარი ნისანტა შემოვიყვანოთ, უკვე წამოწოლილი რა ინაღლება. 750 დოლარს გიხდის და მოდი, რადგანაც ფული უკვე გვაქვს, შეგვიძლია ესენიც გადავიყადოთ შემდეგ დონეზე 3 750-ად. თვითფინავი მოდიო და მაგრამ გრინლაზერ სადგან ჩენელები სალაკ შიანი ლაპირდაპირ ni quest twinavi opa vacuum toilet-იც გონი ძალიან მაგათ მიდივართ აი გლინდასესაც რომ დაუმაქსავ პიკო რა გავაკეთე რა უკვე ძლიერი ვიღაცები შემოვიყვანო თუ კიდე დავამოტო გლინდასერი თუ რა გავაკეთე აღარ ვიცი მიოსკიპოთ ამ ნაწილში ნუ პატარა წამების კიპის ამბავი ჩავატარეთ აი აქ მგონი ამათი გაძლიერება აქ დაპაუზდება იმიტომ რომ საკმაოდ ძლიერი ეს უკვე შემდეგი და აი ეხლა ხო თუ რა ჯერ მიდი კიდე ვერთიც აუ გადავობ 4 დოლარი და მაგტა რომ მეორე გლინდაზერი გადამეყვანა მეორის გადაყვანას კაი მოდი დავსკიბოთ წავიდა დავსკიბეთ 4000 დოლარზე გადავიყვანეთ წავიდა ოპოპოპო ბოსტოილეტ 2-დან 0 ვაბაბა მაგარი მაგარი სირთული ამბები ჩავატარეთ მაგარი ცუდამბებში აგვართ გონი მაგრამ გადაურჩით გადაურჩით თითქოს მარტივად მოდი შენ ისტორია შემოვიყვანო ძალიან მაინტერესებს რისი გამკეთებელი იქნება აი ეს რაღაცა შე უზარმაზარი ამბავი მინდა რომ ისე დავაყენო რომ იქიდას გარტყა საქედას და გონი აი აქ თითქოს უნდა გამომადგეს ეგ ამბავი წავიდა კიდე ოჰო ვაუ რა გიჟობა სახი აქ ნახე წავიდი იქით აქეთ წესით უკვე სერიოზულ ძალას არ მოვადგენთ საინტერესოა გონი აი ექი მიურჩავდა აი ამ ადგილში და აი ესე რომ გავაძლიერო ნუ ერთ გლასერს მაინც ეხმარება გონი ცუდი ამბავი კი არ არის კაი მოდიან კიდევ სინსტელის ბძოლა ჯერ აქ ჭირდება ოპა ოპა giant blind toilet პირველი საფთხე პირველი საკმაოდ დიდი სიცხლის მქონე რაღაცა ოპა ნახოთ აბა სინისტერასთან რომ რა მოხდება ო გავსკიპავ მინდა რომ გავსკიპავ მინდა გავსკიპავ всё რაკეტები მოდის სინისტერ კიდე გავძლევ სინისტერი ეგ არის დემეიჯი საკმაოდ დიდია ეს არ ვიცი რას რაკეტებს ამ ყველაფერს სინისტერი აკეთებს თუ რომელი აკეთებს მაგრამ სინისტერი საკმაოდ 2600-ს ურტყავს გამოთქში და ისინი 1800-ს უკვე ბევრად ძლიერი არის სინისტერა არა ფაქტობრივად იგივე ძალა აქვს ხარაც ამათ ლეზერს იგივე ძალა აქვს ფაქტობრივად სინისტერს ახლა აკეთე ნულურში ურტყავს გადაო 1800 ძალიან მაგარია თან ამ ხელა ტერიტორია უჭირავს მაგრამ სინისტერას ფაქტობრივად იგივე უჭირავს კაი 8000 გვინდა სინისტერის შემდეგი დონე რომ გადავიყვანოთ იქამდე ძალიან მაგათ მიდის აი ამ ადგილში რა მოხდება ამ ადგილში რა მოხდება კაი გავაჩერეთ ტავსკიბოთ ო მიდი დაიძაბა უფრო ძლიერი უფრო დიდი ტექნიკა 8000 დოლარი გვინდა ბევრად ძლიერი დაცო გვექნება მიდი როკეტი გაჩერა 8000-ის გადავიყვანეთ ტავსკიბოთ ნახე ჯერ ერთი მხარი გამოუჩდა მარტო ჯერ ეხლა დაიწყო ყველაფერი 4700-ები 0-ში ორჯერ მეტად ძლიერია ვიდრე ამისინი ხო და ორჯერ მეტად არა რაღაცა 1.8 ძლიერით მეტი არის მაგრამ მაინც მაგარი ამბავია უკვე რა დრიჯის გვაქვს ვერ მოდიან ტიან ო ეხლა მოვა სამაგიეროდ ბოსტოილეტი შემოუშეს აუ ეხლა წინდა რომ დავსკიპო ეხლა წინდა რომ დავსკიპო მაინტერესებს დავსკიპე ოპა საიძაბა და ვერ დაიძაბა ეს რა არის ეს რა შემოვარდა 300000-იანი სიცოცხლით აი ეხლა ნამდვილად აიძაბა ო და უფო ტოილეტი არა უფო ტოილეტები არც მაგსონა რო არსებობდნენ მაგარი პრობლემები გამოჩნდა ამასობაში გონი ჯობია რომ იქ მიგავაძლიეროთ თუ რა ვქნა აღარ ვიცი კაი იქ მიგავაძლიეროთ ყველა გარანტირებული დაცვა რა ქონდეს აქ და გონი ჯობია რომ მეორე გრინ ლაზერი შემოვიყვანოთ თუ არა გავუძლებთ გონი გავუძლებთ ამას დასკიპოთ ხوار მეცადა გონი ძალიან კი აშკარად მოვიგებთ ამ ყველა შემოტევას აი გრე არც კი ჩაერია უბრალოდ თეთრში რაღაცას ესწრის ხომ გონი თან რაღაც ესწრის და მე რიცხავს ამის რაღაცა აა თორეც გუნდებს ესწრის შევიდა აუ ძალიან გიჭი რაღაცა ნისტერი მადლობა ვინც გამომიწანდა საჩუკად ეს
სად მაგარი რაღაცა არის 12000 და გვინდა 2000 გჭირდება და ეგ არის. შემიძლია სანტებიც გავაძლიერო მგონი, მაგრამ მოდი ისინი სტარა მივიყვანოთ შემდეგ დონეზე და მერე ვიფიქრებ იმათ გაძლიერებაზე. ეხლა თა ფული შემომტანი ტალღა არის ფაქტიურად ეხლა. ოპაც, ოპაც, ფული შემომტანი ძახი და კი შემოვარდა 300000-იანი. ის შემო აი ეს ფული შემომტანი კი რა ფერისტობა ტალღა არის. რომითო მსუსტილოა და რეალურად ძალიან ძლიერი ტალღა. ოპა 12000 ვერ შეგროვდა მაინც 400000-ია წხლე მუტანტ ასასინ ტოილეტი ოვოვოვ სანტას დაადგა ოვა რასაც ვიღაცასთან მიხვედი მიდი მოას მიუასკებოთ 12000-იანი ძალა შემოვიტანოთ 600000 არის და ამის შემდეგ გაძლიერებაზე დემეიჯი ეცემა მაგრამ სიჩქარეში იზრდება უფრო ჩქარა დაარკოს და საერთო ჯამში რეალურად დემეიჯი იზრდება კი არ ეცემა 14000 უნდა მაგ ყოლაფერს. გქონი დრო არა გავაძლიეროთ ეს ჩვენი სანტა. მეტი ფული რომ მოგცეს ყოველ დასკიპლაზე. ყოველ შემდეგ ტალღაზე და რა ყოველ დასკიპლაზე. 14 წუთი ეჯერჯერობისაც მიდის რაუნდი და უკვე სერიოზული ამბები არის. ასევე მოდი შეგახსენებთ როჩიპთან დაკავშირებით, თუ გადახვალთ როჩიპის დისკორდზე და თუ გადაწყვეტთ რომ გათამაშებებში მიიღოთ ხოლმე მონაწილეობა, ანუ არაფერი არა გასაკეთებელი, მხოლოდ უნდა მიეკლიკოთ ვიდეო მონაწილეობას და ვსურ მაგის ჭება მაგ ყოლაფერი. ხო და თუ გადახვალთ საერთოდ ჩაში თუ დაუწერთ უბრალოდ ნუბის განვარტო მაგარი იქნება და from უბრალოდ ნუბი მიუწერეთ და იქნებ დაგვინახონ რომ ესეთი აქტიურები ვართ აქეთ ქართულები და ამბები და მე იქნებ გავიგზალო ესე სპონსორები იმიტომ რომ აი კომპანია ჩემი აზრით ის გათამაშებს ვაკეთებ და თან ესეთი double pass-ი რობოქსები მე პირადად სხვაგან არ მინახავს ხო უფრო დაბალ ფაში გავცად მე ნახი და კომენტარი თუ და მე ნამდვილად არ მაქნია ნახი სერიოზული ზალებთან გვაქვს საქმე უკვე 10000 გვაქვს კიდე დოსკები 1000-ებს გიხდის თითო სანტა უკვე მეორე ფული შემომტანი არ წამომიყონია და მგონი თავისუფლად შეიძლება და გამეკეთებია. ფიქრობ ხა, გავაძლიერე ბოლომდე ინსტანტი მგონი აჯობებს, ხო? ბოლომდე მივიყვანოთ. კი შემიძლია კამერი ჩადგმა, მაგრამ მგონი აჯობებს, რომ ინსტერა მაინც ბოლომდე მივიყვანოთ და აჩვენოს. ისი გამკეთებელია და რა ძალები აქვს რა. თან ცოტა გჩება თითქოს. არ ვიცი ამის მე კიდე თუ არის გაძლიერება, მაგრამ ამ გაძლიერების მისაღწევად ცოტა გჩება ნამდვილად. აი, ვოთ გონი ჯაინტი სამოშოროს საკვანესია, მაგრამ მოდი ესე ვქნათ რა. აი 100000 რომ მივასიცხლი დავსკიპავ. იმიტომ რომ 100000 ესეთ მარტივად მოხსნიან მე. მიდი მიდი მიდი, ეგ არის 100 არის, დავსკიპე 14000 გავზადეთ, რეინჯი გაიზარდა, სიჩქარე გაიზარდა და შემდეგი გაძლიერება წავს. 18000 ჭირდება შემდეგ გაძლიერებას და 7000 ემატება დემეიჯი. ეს როგორც ვიცი 60000 დემეიჯი ადის საბოლოო ჯამში, ბოლო გაძლიერება ძალიან ძლიერი ხდება რა. და არ ვიცი უბრალოდ მგონი მართა შეიძლება ნაითმეარის გასულ უკვე ავტოსკიპებით. აღარ ვიცი რაღა ვიფიქრო ამ ამბოზე, მაგრამ მგონი თავისუფლად შეიძლება უკვე სკიპებით გასვლა. 18000 სადუშო ხა ეგ არის საინტერესო. მგონი ეს უნდა გავაკეთოთ ნამდვილად 1500-ები, 2500-იანი ყავს. Ну, შემდეგისთვის მგონი 3000-ს მოგროვთ. ეხლა აი სანამ ეს ტალღა ჩაივლის. 18000 უკვე ჩემ ხელთა ყავხნო. წავიდა გავაცილიროთ ეს რა არის? ოუ, დაიმაქსა ბოლო ლეველი 12000 დემეიჯი. ნოლორი წამიწალა. ოპა, ოპა. ეს ამსოვარტყოს მაგდოს ხდება ის 12000 თუ რა ხდება, არ ვიცი, მაგრამ რაღაცა ძალიან ძლიერი არსებას კი დაიმსგავსა უკვე. უკვე დაიმსგავს იმას ასაწერი ფაქტიურად სახელად. კარგი, კარგი, მგონი ხე შეგვიძლია უკვე ვიფიქროთ აი ამის შემოტანაზე. და რა ვიცი, ცუდი ადგილი თითქოს არ იქნება აკრდადგან. Ну, თვით უფრო აი ეგ გაიქნებოდა. აი, აკრდადგან, მგონი. მაგრამ თვითონ მედიკიდან აქ მოწდება მგონი არ ვიცი. მოდი აქ დავაყენოთ და ნახოთ რა გამოვარა. წავიდა. წავიდა პირდაპირ სერიოზულ ძალაზე. 35 დაღწევი ეს რა არის? Security Guard ტოილეტი 1,220,000 სიცოცხლით. და უკვე ძალიან ძიანს გვაყენებს. უკვე ძალიან დიდი შემოტევის სიძლიერით არის. მეტი აღარ მოდის, მაგრამ ეს უკვე საკმარისია მგონი. კაი, მოდი მივიყვანოთ, მივიყვანოთ რაღაც დონეზე. სიჩქარე ჩარტყა თუ არა გააქრო ფაქტიურად. აი ნახე იმერ მოუქნია პიტები. ა წითელ ზონაში რომ აქტოს უტყავს ძალიან ბევრს. ძალიან მაგა ჩარტყა. წავიდე გავაძლიერეთ, როგორც კიდავთ. კიდე შენი კამერა, კიდე უნდა გავაძლიეროთ. 34000 შეუძლია სხვა. მგონი მეორე სინისტერის უნდა ჩავსა და ფაქტიურად 0 შანსი ექნება თო გაიმარჯვონ ამ ისინაღმდე. ოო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 ო
1000 მჭირდება, რომ საშინელაძლიერები ვიყო.
გოდი მალე იქნება. აუ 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 რა დააყარა ყურები ამიხდება ახლა. კაი დავსკიბოთ ეს. ბევრად ძლიერები ვართ ქვეყანას გავუძლებ. 8000-იანი წავიდა. შემდეგ 6000 უნდა შემდეგ 8000 იღირდა და ახლა 6000 უნდა. მაგარი უცნაური ამბავი არისა. აუ არაცნია მოსლას. არაცნია ამ ზონაში შესვლას, იმიტომ აქაც თუ შევიდა, ნუ შანსი აღარ ეკნება და არაფრის. ოო პაპაც. ეი ოო თოვლის გუნდა მოხვდა გიჟივით. დავიდე დააყარა დააყარა. ტყუილაცილო ტყუილაცილო თან შეიპაროვას. რომ შეიპაროთ არაფერი 6000-იანი გაძლიერება. პოლოტონეზია უკვე კამერაც. ოო, პარო კლოუ ტოილეტ. ეს ის მომენტია, როცა უკვე ხმა უნდა გავთიშო აკაურობას რა. მუსიკა, ესე გავთიშით ესეც. აჰა. ხმის გარეშე ჯობია. იმიტომ რომ იმის მხილა ჯობა ხმა. მარტო ხმა როა, ეგეთი მაგიტო არ უნდა დასახოვნე რა. კაი, მოდი ტოილეს გავაძლიეროთ იქამდე სანტა. თუ $500 გამო არხის. კონსინსტერ ჯობია შემოვიყო და ახლა მეორე და ძალიან ძლიერი არსება იქნება. ა ნახე თავიდან უბრალოდ ესეთი სახი აქვს. მე მეორე გაძლიერებაზე არა კიდევ ესია. აბა კიდევ? აჰა, მესამეზე უნდა თდება უკვე სახე. თავიდან ის არის ჩარტყმული აქვს სახე, რაღაც ეგეთი ვარიანტია. ეს არის science toilet-ი. ბედო ნახომდი ის. ოუ, ვაუ, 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 ბლიდ კეილი შმეილი. სერიოზული შემოტევა. აი ის მომინტერესებს ახალი რო გამოიჩინა, რა ნუ ახლა ამ მომენტის ახალი არა წინაკვირას იყო ფაქტიურად. განახლებას როცა იქ დაემატა. და უჯობდა მეჩენებიდან თავის დროს მაგასვის. ის ხო. აი ზე ვიდეო რაღაცა მოაქვს რა. ბოლო ეპიზოდშიაც იყო. მეგონა ინტერესებს. როგორი დაცვის სისტემა იქნება? ოპერებს გიჟი გავაკეთო. სკიპი შანსი იქნება თუ როピდა ვისკიპა 51. დონ ახოთრა მოხდება. ვიდეო გადორჩები. რაგორი შედეგი არ უნდა იყოს, აკ მაინც უნდა დავსკიპო. ო, ჯიმენი არის, და უნდა დავსკიპო ხახნა. ჯიმენია და დავსკიპო ოპერებ. ოპა. წავიდა. მილიონიანი, მილიონიანია შემოსული და დავსკიპე. აგარი მე უნდა ხდება. აუ, სად წნება ნახე, ბოლო ზუსტად ხაში წნება რა. ოპა, ის განადგურეს ხოლმე. კაი, 42-ზე დავსკიპა, ოპა. შეიძლება ხე ბევრად ძლიერი შემოვიდეს. ოო, კი, ოპა, 2 ცალი, 3, 4, 3-ია. სკიპი, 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 არ ოღებია, ამის დალოდება. სუფო ტოილეტები შემოვიდნენ. იქამდე ის გავაძლიეთ 24000 მაგრამ ფული. წავიდა. ოო, ოპა, აი მესმის გაძლიერების შემდეგ. ჩან, ეი, ჩაუიძინა, თუ არ გადავა, გაიგვიცე სინისტე, ბრავ, გაიგვიცე, ექიმი გჭირდება მეორე. ყველა ვარიანტი ექიმია შემოსაყვანია. ფული აღარ მაქვს, რომ მე გავუკეთო, მაგრამ რა თქმა უნდა, კიდევ სკიპავთ, კიდევ სკიპავთ. ჰარდკორ რეჟიმული მაიმუნობა. რაღაც გიჟობას ვატარებთ ამ დენის სკიპით. არ შეიძლება ამ დენის სკიპი მეძლებოდეს უბრალოდ. მაგრამ რა შეიძლება ექიმი სუპერ ძლიერი ექიმი ყავს. სინისტერო, აქედან უბანკუნებს გიჟივით. არასდროს მეგონა ნაითმიერს თუ ეს გიჟივით სკიპებით გავივლიდიოდეს მე. ნაითმიერი აღარაფერი აღარა უკვე თამაში გამოდის რა. მაგრამ იქ endless mode 90-ზე ნახვიდე ნაითმიერს შეასაც გვაძლევენ endless mode-ში 90-ზე ნავიდეთ რომ ეგეთი პრიზი მოგცენ ახლა ამ ივენთთან დაკავშირებული და კი არ მაწყობს. შეიძლება მაწყობს ნამდვილად. ნამდვილად მაწყობს ეგ ამ. აა დავსკიბოთ, დავსკიბოთ, რას ველოდები რაღაც არაფრის მომწე ვიღაცას. ოუ მეთქი რა საკეთებს. ბუმბი შეფიქტი აქვს ნახე პიტები აფეთქებს რამოდენი მეს ერთად არ ჭირდება არავის შარევა უბრალოდ ერთი სინისტერ რაგვარებს საქმეს. ოპა დასკიპა შეიძლება აშკარად ფული შემოტანი იყო მაგრამ ეხა აი წამოვიდა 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 და სად მოდიხარ 18000 შეებიდი გაჩდი 18000ო. ოპა ესე გარე ორი დამაქსული სინისტერი და ეხა ვაპირებ რომ რადგან ეს ექიმი აქ არის და ამ ზონას ეკუთვნის და იცავს სინისტერი მესამე აი ამ ზონაში უნდა იყოს ყველა ვარიანტი. ის უნდა დავსკიპო, ისიც უნდა დავსკიპო, 46 დავსკიპე რა გამაკეთე შეიძლება რაღაც კი შემოხდეს ეხლა ყველა ვარიანტი შევაძლიერებთ ან ცენტრალურ სინისტერობას. არაფერი ხდება, არაფერი არ ხდება. თითქოს დაიტვია სარტომში. ინფექციანები, ინფექცია შემოვიდა უკვე. ინფექცია შემოვიდა და წაიღო, წამოიღო ინფექცია. კაი, კაი, საინტერესო ამბები ხდება. ტოქსიკი მუტანტი ჩამოდის.
მალე ახლები გახლები და ახლები გამოჩდებიან. უფრო და უფრო ძლიერები გამოჩდებიან. დავსკიპო, ტრეშიო. 12-ის ოპა, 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 მოვიდა, მოვიდა, მოვიდა მილიონები ეს თუ რა ხდება, არა. 200,000-ებია, სულ რაღაც. 200,000 საათი. აი შე, ჰოპ, შე აღარა 200,000 რა. არაფერი აღარა ჩვენ 230,000 ეს რა იყო? 400,000, 600,000, 700,000. თითქმის 800,000-იანი არის ეს მილიონიანი. 1,100,000-იანი ტოილეტი მოვიდა. ოპა, 1,180,000-იანი. ოპა, ეს ვინ არის 1,180,000-იანი ესეც? ფაქტურად იგივე ამბავ გვაქვს, მაგრამ რაკეტები მოტიზი ნიშივით. ამდენი რაკეტა სადიშოვეთ უბრალოდ, მაგრამ ორი ექიმი იცავს ფაქტურად ამათ და აი გონი ყოველას ორი ექიმი იცავს რაღაც ეგეთი პოზიცია. აი ამ გრინებს შეიძლება ისარწმუნებდეს. აი ეს ამ გრინს არ იცავს მარტო ორი ექიმი რა. ამის გარდა ყოველას ორი ექიმი იცავს. მაშაც თან გამარებაშია ფაქტურად. დავიდე 2000-იანი კი არა 12000-იანი. ორი გაცილებას და ესეთ აი მაქსა 3 მაქს სინისტერ ტიტან ტივი მენები მეყოლება და ხრახდება რაღაც ახლია 1,700,000-იანი 1,200,000-იანი 1,280,000-იანია 1,610,000 2,415,000 ლაიქი შანსი არა 2,400 ლაიქზე ავიყანოთ ეს ვიდეო კაკო უმარტივესაც შეგვიძლია ვიცი ეს ამბავი ეხლა დავალაიქეთ ეს საკამდე უყურებ ვიდეოს ერთგული მაყურებლები ხართ თქვენ ვიცი საკამდე უყურებ და დაწუნებულით რომ შეგვიძლია მარტივად აი უმარტივესაც შეგვიძლია დავალაიქება და შეიძლება თქვენს 50%-ს და ალბათ მეცას უკვე დავალაიქებულიც გაქვთ და დიდი მადლობა ვისაც უკვე დავალაიქებულიც გქონდა საკამდე ჩანა ვიტყოდი რა ძალიან მაგრები ხართ ეხლა 14000 რო გადავიყვან, ჩემი დაცვა ძალიან მაგარი იქნება და შანსი არ ექნებათ ამბად. და ერთი ტაღა რჩება შემოტევამდე. ერთი მაიმუნური ტაღა 800000-იანი. ძალიან სუსტები არიან თუ მე ვარ ძალიან ძლიერი უკვე აღარ ვიცი. აღარ ვიცი რა ხდება. სად არის ის ახალი ტექნიკა? ახალი ტექნიკა სად არის? ხახანსო ჩამოიყვანეთ. სად არის? 50 დავსკიპო, 50 დავსკიპო. მილიონი 800,000 არაფერი, არაფერია ეგ ჩემთვის. 2 მილიონიანი ეგ უკვე ფერი არის, ცოტა თი რაღაც არის, დუა რაღაცის მოვალი მოვიდა. მიოსკებოთ, აგიც არაფერი, წავიდა, მოდით, მოდით. ნებისმიერი მოდით. ოპა, ოპა, 800,000-იანი 500, უფრო 400,000-იანი უფრო წაიღო. გასაკეთებს. მილიონ 800 მაინტერეს ახლები, ახლები სადა ხართ? ახალი ძალა, ეს ამგონი ახალი, ხო? ოქტოში მოქტო როკეტ სოლდერ ტოილეტი 900,000. ოო, რამდენი რაკეტა გაქვს? 2,500,000-იანი ჯაიანტს მუს ტოილეტი. ის არ გამოჩნდა რომ გადააქვს რაღაცა? ის არ გამოგვიჩნდა. ნახე შენ შინდალბა შემოსვლის. განადგურეთ, სინისტერებო, განადგურეთ. 2,000,000-იანი შეიჭამა უბრალოდ 29 წუთში არასდრო წამიმთავრებია ნაიტმერი ყოველთვის ერთ საათს ნაკლებ დროს არასდროს არ უნდები ხომე ეს რა გიჟი გუნდი შეიკრიბა უბრალოდ რა უფრო მეტი სკიპი შემეძლო გამოდის უფრო მეტი სკიპის გაკეთება შემეძლო იგი გამოდის ხალხო ხდებით დავიდა იცი ისა ლიფეშ მიფერ ამბები 20000 ჰუ ეს არის clover boost-ი 2x clover for 2 საათის განმავლობაში 2x clover-ი და ბუხიხი ეს ოპო ჩამოგარია ისეგა შეიძლება clover-ების ამბები lucky lucky მიჩავთ ყველა ვარიანტი ხლა shop-ში შევარდეთ lucky არის როგორია ლაკი ჩაგვერთო გაიზარდა შანსი ნოკ იგივე წერს აბა აქ თუ გიწერს ამის ახაც იგივე წერს ფაქტიოდ ორი რაღაცის დავარდა შეიძლება თორმე მარტო წავიდაბა აბა რა თქმა უნდა 99-იანი დავარდებოდა და რა შეუძლია ამას ვინ არის რატო არის სად არის აქ არის 2000 დემეჯი ნუ დიდი არაფერი რა პრინციპში რაღაცა ან კომუნისტვის დიდი არც არაფერს არ ნაელოდო ან კომუნისტგან დიდს რა. აი იქ რამე ხო არა ისეთი გაყიდო შეუცებ დამეგდო. აპგრეიდიდან სპიკერი მეჩა აპგრეიდიდან არაფერი არ არის. ოო გამოუწერება ისე გამოაგზავნის ბევრი ბევრი საჩუქრები. მადლობა ყველას ვინც აგზავნით. მაგრამ ესეთი რაღაც გამოგიგზავნით არა. ალბათ ნუ ვიდეოში მოხვედრის გამო გამოაგზავნით. მაგრამ აი
აი ეს ორი ცალი აღაზე გამაგიზანე ნიკა, ერთი გამოგიგზანა ხომ მოხდებოდი ვიდეოში. ჯემი გამოგიგზავნა, ჯემი კაი ამბავია. აა ნახე ამასთან ერთად თან ჯემია გამოგზავნილი თან ეს. მაგარია. ოპ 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 ოპ. ისე მეც ხო ფიქრობდი გაგზავნა სასხასთან და აა რომ ისეთი ორი სასწაული მოქმედი, რაც და საფიქსირებელი ერთი ჩავსკროლ. აი დაუგდიათ უკვე ახლები. ტან კამერამენი, ოპა, და თუნა ხა გიჟობა გამოგზავნია. მოკლედ მეც გათამაშებას ვაპირებდი ლაიქებზე თქვი და ვერ ავიდე ლაიქებზე, მაგრამ მოდი აქ მაინც ავიდეთ 2000 ლაიქზე და გავათამაშებ აუცილებლად და წერთ კომენტარებში რა გინდა თუ გამოგიგზავნოთ, აი რაც მაქვს რა აქიდან. აქტივად. გლინ ლაზერსაც შემიძლია გამოგიგზავნოთ აუცილებლად. ერთი ცალი მაქვს, მაგრამ შემიძლია გამოგიგზავნოთ ამას შემიძლია გამოგიგზავნოთ. ნებისმიერ ამას გამოგიგზავნი. გონი სინისტერს გამოგიგზავნი სან მაგრად მინდა და 200 ლაიქზე თუ აღარ შემდეგ ვიდეომდე გავათამაშე პიდაპი რენდომზე ერთ პიროვნებას ამოვიყვან და გავგზავნი რა ან რობლოქს ახალ მოგეწეროს და რომელი გინდა ეგ მიაწერე ეხა კიდე სად წავიდე მაინტერესებს ტოილ კლაპში რომ მივიდე იქნებ იქნახავ იმ ახალ ვიღაცას იქნებ მაგიტომ არ მაჩვენა ის ახალი რომ აღარ არის ან რამე ეგეთი მინდა რომ ეხა უფრო მეტი სკიპები გაჩავატარო ნახო რა გამომივა რა უფრო მეტი სკიპები წავიდე ისე ნაითმიას ვირჩევთ ყველაზე ძლიერ და ყველაზე საში შამბავს ფაქტიურად და ნახოთ რა გამოვა ეგა ძლივს დაიწყო ეს დაწყების ამ მოდი ავტოსკიპი დავაყენო თავიდან და ვცადოთ რა გამომივა რა ავტოსკიპის დაწყებით წავიდე ლაზერა გრინ ლაზერობა ეს დავაყენოთ მეხუთე ტალღამდე მოვედით, საკმაოდ დიდი შემოტევები მოდის, მაგრამ იმის დამსახურებით, რომ საკმაოდ ესეთი დიდი გზა აქვს გასავლელი, თავისუფლად ვასწრებ, რომ აქვე დავაყენო ვიკაცები და გავუმკლავდი ამით. მეორე დონეზე ორი გრინ ლაზერი და სანტები ჩამოყვანილი ყავს. მოკლედ, ბოსტოილეტის დამარცხების დრო მოვიდა, რომელსაც წესით ისინი ძალიან მაგეთ გონკლავდებიან, აბიტოს მოდი პიტაპი მიოასკიპოთ ისევ აქვე და სანტა გავაძლიეროთ აი ესე. Ну, ერთადერთი ძალიან დიდი მინუსი, რაც გამოდის ამ სკიპობანაში, ის არის, რომ სანტებისგან დიდეთ ფული ვეღარ შემოდის რა. ანუ თავისუფლად შეგიძლია ერთი ტალღა ჩაიარო, სანტა გააძლიერო, მეორე ტალღა ჩაიარო, გააძლიერო და მოკლედ აქ ისე მიდის ტალღები, რომ სანტა რაღაცა 2-3 ტალღაში ერთხელ შეიძლება გააძლიერდეს. და ეგ უკვე საკმაოდ ძლიერი მინუსია. კაი, მოდი ესე დავსკიპოთ და მოდი კიდევ გავაძლიერო სანტა ესე 500-ზე. და ეხლა მგონი ჯობია რომ ლაზერა გავაძლიერო, იმიტომ რომ საკმაოდ ძლიერი ვიღაც შემომიგზავნის აქ მუტანტო და ვილეთში სახელად. მე7-დან არათ ამ მე6-ზე შემოგზავნის და აშკარად 600-იანი ლაზერი უკვე საჭირო არის. უფრო ჩქარა რომ უბოდიქუნოს და ფული კიდე არ ჩანს. სად არის ფული? აი ისიც, ესეც 600-იანი ლაზერი. მოკლედ რამბები გვაქვს 17 ესე ვარ და დრო სინისტერი შემოვიყვანოთ თამაში და იქნებ სადმე შემოვიყვანო აი აქ არ მოწოს აი აქ აი ხოფა კარგი იქნებოდა მგონი არა აქეთ მე ორ ზონას ვერ დაარტყოს გონი ისე მართლა აქ ჯობია ან აქ იქნებოდა კარგი რომ ეტეოდე ო სადღაც ოპ ეგარე გონი არ იქნებოდა სუდიმანდ და გავაძლიეროთ პიტები 2500-იანი. იქამდე ესეც გავაძლიეროთ, ვერ წდება ექიმი. არაუშავს. ძლიერი ექიმის გეყოლება მალე. 5 წუთი გავიდე ხახო. უკვე 33 ასე ვარ. ორი სინისტერი მყავს. 1 და 4 ლეველი, მეორე 5 ლეველი. ანუ ისე არ გავაკეთე, რომ ორი ცალსა კი დამემაქსა. შემოიყვანე გრინი, რომელიც თავიდან მეხმარებოდა აქეთ ამყარეს. უბრალოდ შენელებული ყოფილიყო სინისტერისთვის დაბალი ლეველის და უკვე ყველაფერი მაგათ მიდის. გონი ეს ორიო დამაქსო, თითქოს ეყოფა და 50-ას დამარტივად მოიგებ, იმიტომ რომ წინასე თუ გავითვალისწინებ სამი სინისტერი რო იყო და კამერაც რო იყო, უბრალოდ თანადგურები 50-ს და ეხლა არ ვიცი რა იქნება, მოკლედ ძალიან საინტერესო ვიდეო ვარ. აი ხა 14-ზე გადავიყვან, გონია ჯობებს ეს გადავიყვან 14-ზე და რაღაც იქითაც დაიხმარება, აქეთაც დაიხმარება. უკვე საკმაოდ აქეთაც ნახევარზე 4-ზე მოიყვანა. 50,000 დააკლო რაღაც აი ამ ადგილიდან ამ ადგილამდე მოსასვლელად რა. ძალიან მაგარი ძალებია. სანტებს რაც შეიძლება 6 ლეველზე. 1000-ები შემოვაქვს. ფიქრობ გაძლიერებას მაგრამ გონი დიდად არ მჭირდება უფრო ძლიერი. ხო, და საკმაოდ დიდად მნიშვნელოვანი იყო აი ამ ექიმების ყოფნა. ორი ექიმი აუცილებელი გახდა რა, ну ისეთი მომენტის იყო, რომ ორი სინისტერი გამიშეშეს და მეორე ექიმი შემოყვანა გადამარჩენ ფაქტია. ექიმები ძალიან მნიშვნელოვანები არიან ნაიტმიერში. უკვე ყველგან არიან პრინციპში მნიშვნელოვანი ექიმები. საკმაოდ თული ამბები გვაქვს 1000-იანი არის ცენტრალურ ნაწილში შევორნილი და გვერდებიდან კიდე გვიტევა, იმიტომ რომ ახლა ხანს დავსკიპე. ანუ აქ ხომ თავი სკიპები არის. ეს მეორე რაუნდი მაგიტო დავიწყე, რომ მე ახლა სკიპებით რა მოხდებოდა. უნდა დავსკიპო. ეგარი, დაისკიპა.
აი ის კიბა კიდევ 12000-ში შემიძლია შემოიყვანო, ან პირდაპირ დაუმაქსო და ერთი მაქსინისტერი მყავდეს 18000-ამდე გავაკაჩინო რამენაირად. ოპა, ისო ცენტრალური ბრძოლები არის გვერდებიდან. ო, საბედნიეროდ ნუბობები გიტევენ, საბედნიეროდ. ესენი მორჩება თუ არა, პირდაპირ გადავა შეჯიბრზე და ო, 200000 ცენტრალურ ნაწილზე შემოიპარა, მოიხსნა, კაიე, კაიე ამასაც მარლი მოხსნია, კაი ამის გასაზრდელი ფული მაქვს, მაგრამ აშკარა 18000-ი მიგჩემდი, ხა ყავდეს. გასაკეთებენ, ეს რა სიჩქარია, ეს რა სიჩქარია, დასასკიპია, დასასკიპია, მაგრამ ძალიან დიდი შემოტევა და არ მინდა ამის დასკიპა, ძალიან მეშინია ამის დასკიპის. მირჩევნია გავაჩერო ეხლა, თორე ნამდვილად მაღალი შანსები იქნება, რომ წავალო ეხლა ეს შემოტევა. ოპა, ძეპი, ოუ, თავზე შეაჯდა და ჩამოაგდო პირდაპირ ექიმები შენი ურად მუშაობენ. ეს ერთი ვიღაცა დარჩა, აი ქუკა შეგვიძლია დავსკიპოთ 18000-იანი სნიშნარ ტიტან ტივიმენ, ლეტს გო, აქ არის. ოპა, ოპა, ახლა არტყვებით, დავიდა ჩარტყი, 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 ოპა, ჩარტყავს, მოხსნის პირდაპირ, ჩარტყა, მოხსნა პირდაპირ, უძლიერი სიამბები, ეხლა მის გაძლიერების დროა. მოკეთ 200-ი დაიმაქსა. ხოდა რას ფიქრობ, ეხა მე 55-ზე ვარ, ფიქრობ მესამე ჩამოვიყვანო. მოდი ესეც მივასკიპოთ და მესამე, აი აქ იყოს მესამე რა. აი ესეთი ცენტრალური ნაწილი. აქამდე ის თუ გამოიქცა, ბოლო წამებშიც მიარტყავს ხოლმე. ესე ის მეორე გაძლიერება 56-ზე. ის ახლები მაინც არ ჩანდა რაღაც დიდი რონა მოქონდა დიდი რაღაც გადასილი სამპაკი. როგორც ჩანს არც არ მაპზე არ არის, ან საერთოდ აღარ არის. არ ვიცი. ალბათ ამოიღეს კლიენტს. სამ მიქორი მე კომენტარით. და აი მიოსკიბოთ ესეც იმ თუ ძალიან მარტივად გავუმკლავდით. ეხლა ნახე, ოპ, მეორე მხარეც გვაქვს. სერიოზული სკიპები ჩავატარეთ. ამ ბრაკეტონ კიდე ტვინი წაუღო 9 ჯერ გააშეშა და გამოაფხიზლა ისევ. და იტანჩა უბრალოდ რა. კაი, სერიოზული დაძაბული ამბები გვაქვს 58 ტალღა არის. ნახე, ეს რამ მოვიდა? ეს იყო წინა, ესე თითქოს იქით არ მოდიოდა და აქეთ მოვიდა? ოკოცა თითქოს განსხვავებული შემოტევა არის ამ კუნძულზე თუ ამ ტერიტორიაზე თუ არ ვიცი რა დაუძახო, მაგრამ აშკარად ახს განსხვავებული ამბავია. აქაც შეიძლება დასკიპო, მაგრამ მგონია ნამდვილად არ უნდა დასკიპო. საერთო ჯამში დაახლოებით 5 მილიონი სიცოცხლე მიტევს. 5 მილიონს როდის დავაკლებ დაზიარო. 60000-ს აკლებენ, კი აკლებენ ესენი წამში, მაგრამ მაინც არ ვიცი რა. ატომ გას გონია რომ 5 მილიონი არც მარტივია, მაგრამ მოდი დავსკიპოთ, აბა. ოპაც, ეგ არის რაღაც ესეთი უკან დამატებითი ამბები დაიყენა გამაძლიერებელი სპრი როგორ ჩანს და ჯერჯერობით კიდევ არ ჩანს. მეტი სიახლე, ერთი ტალღა დარჩა და მოვიგებთ. 26 წუთი. ე, თითქოს 65 დიდხანს მომდი? 29 წუთი არ დამჭირდა წინას, ე? მეყადა, მეტი არაფერი. ამდენი დავსკიპე და არაფერი შეიცვალა ფაქტიურად. კამ, მოდი კიდე მივასკიპე პირდაპირ ეხლავე. აშკარა წინასე უფრო ძლიერი არ მიეწყავდა თითქოს. რაღაცა ძალიან უცნაურა წავიდა. ნახე სკიპე მაინც გამოიწერა, უფრო სუსტები მიყავს. უფრო ნაკლებად ძლიერი არ მიეყავს. იმიტომ წინასე 3 სინისტერი იყო დამოქსული თითქოს და ერთი კიდე დამატებით კამერა. ა კამერა საერთოდ არ შემოვიყვანი. აი ესიც გამოჩნდა 2500. გონი უფრო მეტი აქვს ვიდრე წინაზე იყო. თუ 2500 გონდა ზუსტად. აი მე ძალიან დიდი სიცოცხლეა ხო ხო აქ. აქ არ ვიცი რა იქნება ახლა. გონი აჯობებს კამერა შემოვიყვანო ახლა უცებ აი ესე. და რაღაცაში დაგვიხმარება მგონი ესეც. გონი ყველანაირი ძალები უნდა შემოიყვანო რა შეიძლება მაქსიმალურად. გამოგვიწერეს მალობა გამოწერისთვის, თქვენ შეგიძლიათ გამოიწერეთ არხი და თუ იმ მომენტში გამოიწერეთ, როცა ვიდეოს ვიწერ, აი ესე მოხდებით ვიდეოში თქვენს. ეს კიდე ჯაიანტ სმუზ ტოილეტია, რომელიც განადგურდება. აი ესე, და კიდე მივიღეთ დამატებითი ივენტის ვალუტა. წავიდა. ერთი შანსი კიდე გვექნება ამის ახსნის. ანუ ეხლა გვაქვს მაგის ახსნის შანსი. ავიღოთ ჯიჯემები VIP-დან, ესეც ვიყიდოთ. ესე იგი, მოვდივართ. მგონი ლაკი არაფერს ცვლის ამასთან დაკავშირებით, ხო, არაფერს არ ცვლის ლაკი. ამიტომაც წავიდა. ჰა. რა დავარდი იყო გასაოცარი იქნებოდა. შეხვდებით უკვე შემდეგ ვიდეოებში. ნახვამდის.